აქციების პარალელურად ოპოზიცია სამართლებრივ ბრძოლასაც აგრძელებს პოლიტიკური პარტიები ცენტრალური საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილებას ასაჩივრებენ. ისინი შემაჯამებელი ოქმის გაუქმებას და საჩივრების განხილვას ითხოვენ, რომელთა დიდი ნაწილი ცესკომ რეაგირების გარეშე დატოვა. საარჩევნო საქალაქო სასამართლოში ევროპულმა საქართველომ უკვე შეიტანა კიდევ ერთ საარჩელს ლეიბორისტები დღეს წარადგენენ. ჩემი კოლეგა გუგა დვალიშვილი მუშაობს თემაზე და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვერდება. გუგა, გისმენთ. თამნა, ლეიბორისტული პარტიის წევრმა გიორგი გუგავამ სულ რამოდენიმე წუთის წინ შეიტანა თბილისის საქალაქო სასამართლოში სარჩელი ცენტრალური საარჩევნო კომისიის წინააღმდეგ. მისი განცხადებით ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ არ იკმარა არჩევნების გაყალბება და ახლა უკვე ის შემაჯამებელ შედეგებს აქვეყნებს წინასწარ და სწორედ ჯერჯერობით კიდევ არის მისი განმარტებით დრო, რომ სარჩელები შევიდეს, თუმცა ცესკომ უკვე შემაჯამებელი შედეგები დადო. სუსის პოლიციის მათთან შეკრული კრიმინალის მიერ გამოყენებული იქნა ძალადობა ამ მომჩეველზე, მოსყიდვა, ასევე უბნებში ტოტალურად გააყალბეს შემაჯამებელი ოქმები, ბიულეტენები ან გადამალეს, გადაყარეს, ბათილად ცნეს და ეს დააგვირგვინა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ კანონის უხეშად დარღვევით შეაჯამა ეს შედეგები, გამოაქვეყნა შესაბამისი აქტი. ჩვენ ამას სასამართლოში ვასაჩივრებთ, რომელიც სამწუხაროდ ივანიშვილს ჯიბეში უდევს როგორც ცხვირ სახოცი, მაგრამ ჩვენ ხალხთან ერთად ოპოზიციის ერთიანობით ბრძოლით აუცილებლად მივაღწევთ შედეგს, გავაბათილებთ ამ არჩევნებს და ქვეყანაში დაინიშნება ხელახალი არჩევნები. სკანსუ შინაარსის სარჩელი თბილისის საქალაქო სასამართლოში უკვე ევროპულმა საქართველომ შეიტანა. ირაკლი აბესაძემ პარტიის სახელით გაასაჩივრა ცესკოს გადაწყვეტილებები და ასევე აღნიშნა, რომ ის ასაჩივრებს იმ დიდი საჩივრების დიდი ნაწილის გადახედვის გარეშე დატოვებასაც. სამართლებრივად რა თქმა უნდა ნონსენსია, როდესაც სასამართლოში გასაჩივრების ვადა საოლქო კომისიების შემაჯამებელი ოქმების ჯერ არ გასულა და ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უკვე შეაჯამა შედეგები, მაშინ რაღაზე უნდა იმსჯელოს სასამართლომ და მიღებულმა გადაწყვეტილებამ როგორ შეიძლება ასახვაპოვოს უკვე შეჯამებულ ცესკოს გადაწყვეტილებაში და საარჩელების დიდი ნაწილი დატოვა განუხილველი. ჩვენ ამას ახლა გავასაჩივრებთ სასამართლოში. რა თქმა უნდა სასამართლოს იმედის ქონა, რომელიც ფეხებზე დაიკიდა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დემონსტრაციულად, ნამდვილად არ შეიძლება არანაირი მოლოდინი, რომ სასამართლოში მოკალათებული მარიონეტების მხრიდან იქნება რაიმე ტიპის სამართლებრივი გადაწყვეტილება მიღებული არ გვაქვს.